დემოკრატიული მოძრაობის ლიდერი ქვეყანაში ვითარების მოსალოდნელი გამწვავების შესახებ დიპლომატებს აფრთხილებს. ძინა ბურჯანაძე უკვე ევროკავშირის ქვეყნების რამდენიმე ელჩი ხვდა და წინასაარჩევნო გარემოსა და პენიტენციურ სისტემაში არსებული პრობლემების შესახებ ესაუბრა. ძალიან მნიშვნელოვანია ის, რომ მათ იცოდნენ ჩვენი პარტიის პოზიცია, თუ რატომ არ მივიღეთ ჩვენ არჩევნებში მონაწილეობა და ცხადია მე ვსაუბრობ იმ საკმაოდ მძიმე ვითარებაზე, რომელიც არის მოსალოდნელი, ვსაუბრობ იმაზე, რომ არჩევნები დღეს უკვე გაყალბებული აქვს ნაციონალურ მოძრაობას, საერთაშორისო თანამეგობრობამ კარგად იცის, რომ არჩევნები არ არის მხოლოდ არჩევნების დღე, არჩევნების თავისუფალი და სამართლიანი ჩატარება ნიშნავს იმას, რომ არჩევნების დღეს წინ უსწრებს თავისუფალი და სამართლიანი გარემო. ასევე მე ძალიან კარგად ვიცი იმ ვიდეო მასალების და ვითომ ფარული ჩანაწერების და ვითომ მოსმენების ფასი, რომელიც როგორც წესი არის ხოლმე უმეტეს შემთხვევაში ან ფალსიფიცირებული, ან კონტექსტიდან ამოგლეჯილი და ასე შემდეგ და ბუნებრივია მე ამაზეც ვამახვილებ ყურადღებას, იმიტომ რომ ეს არის ის არანორმალური გარემო, რომელშიც პოლიტიკური ბრძოლა პრაქტიკულად უმძიმეს ეტაპზე გადადის. ძალიან შეშფოთებულია პატრიარქი და ძალიან წუხს ქვეყანაში არსებულ ვითარებასთან დაკავშირებით. უკიდურესად არის ის შეძრწუნებული იმ კადრებით, რაც ჩვენ ყველამ ქართულმა საზოგადოებამ ვიხილეთ და ძალიან უჭირს უბრალოდ იმ აზრთან შეგუებაც კი, რომ ასეთი რამ ხდებოდა საქართველოში.